თუ არ გეწენე ვეთი რომ მინდა გითხო. მართლა გიყვარს ის ბინძური კაცი თუ გეშინია მის. შენ თუ იცი რას ნიშნავს სიყვარული. ვიცი. აბა მითხარი. ყველაზე დიდი ნიჭირაც ღმერთმა ადამიანს უბოძა და უბედური ის კაცი ვინცა მიჭის განცდის გარეშე წავამკვეყლიდა. ვინ გასწავლა შენი გოგარიჩი? ქალბატონმა ანიკო. ვინ არის ქალბატონი ანიკო? არის. და შენ განგიცდი ეგ ნიჭი? ჯერ არა. შენ?